ბავშვობამდე დაინტერესებული ციფრული მიმართულებით, სულ ამ მიმართულებით ვითარდებოდი და ჩემი კარიერა ყოველთვის იყო ტექში. მე ვარ ბექათ არსევანიშვილი, კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი. პატარაობიდანვე 15 წლის ასაკიდან დაინტერესებული ვარ ტექ სფეროთი, თუნდაც კომპიუტერის დაშლა, აწყობით, ოპერაციული სისტემის გადაყენებით, Windows-ის, რა თქმა უნდა, დრაივერების დაყენებით და ასე შემდეგ და გადავწყვიტე მე ამ პროფესიისთვის შემეხედა სერიოზულად და განვითარებული ვიყავი ამ მიმართულებით. რატო ტექი? იმიტომ რომ საინტერესო არის პირველი, რა თქმა უნდა, მაღალ ანაზღაურებადია, მოთხოვნადიც არის, თანამედროვეა, რა თქმა უნდა. სხვადასხვა მიმართულებებია, თუნდაც აიღოთ ვები, ქსელები, კიბერუსაფრთხოება და ასე შემდეგ. და ასევე იძლევა საშუალებას ვიმუშავ საინტერესო თუნდაც რიმოუთად, თუნდაც ადგილზე და ნებისმიერ კომპანიაში დასაქმების პერსპექტივაც. ჩემი პირველი ნაბიჯები იყო პროგრამირება, რა თქმა უნდა, front-end და back-end development-ი. Front-end-ი მოიცავდა ვიზუალურ მხარეს, back-end development მოიცავდა მონაცემთა ბაზებს, სერვისებს და ასე შემდეგ. ამის შემდეგ გავაგზავნე სწავლა Cisco CCNA-ს კურსზე, რომელიც მოიცავდა ქსელი როგორ მუშაობს, რას აკეთებს, ისთვის გამოიყენება და ასე შემდეგ. ამის შემდეგ გადავწყვიტე ელექტროინჟინერია და პროგრამირება შემესწავლა, რა თქმა უნდა, მაგალითად ავიღოთ ჰარდვერი როგორ მუშაობს, ელექტროინჟინრად როგორ უნდა დააპროგრამირო და მაგალითად ავიღოთ კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვანთ რობოტექნიკა. ამის შემდეგ გადავწყვიტე კიბერუსაფრთხოების საფუძვლები შემესწავლა, რა თქმა უნდა, და ამ მიმართულებით განვითარდი, მაგალითად რა არის კიბერუსაფრთხოება, კიბერჰიგიენა რა არის, როგორ დავიცვათ თავი და ასე შემდეგ. იმიტომ შევეხო ამ ყველა მიმართულებას, რომ კიბერუსაფრთხოების სპეციალისტმა უნდა იცოდეს თუნდაც როგორ მუშაობს ვები, როგორ მუშაობს ქსელი, თუნდაც ავიღოთ ქსელის სკანირება რო გააკეთოს, უნდა იცოდეს პორტები, რომელი პორტი როგორ მუშაობს და ასე შემდეგ. და ან ესენი უნდა იცოდეს ელემენტარულად საფუძვლები. საფუძვლები თუ არ იცის, ცოტა გაუჭირდება ადამიანს ამ მიმართულებით განვითარება და უფრო წინ წასვლა. გადავწყვიტე მე რომ კიბერუსაფრთხოება უფრო, ანუ შემესწავლა უფრო სიღრმისეულად და გადავწყვიტე ჩამებარებინა სქიულში. სქიულმა მომცა მე ძალიან ბევრი რამ, თუნდაც თეორიული კუთხით, პრაქტიკული კუთხითაც, ავიღოთ თუნდაც პრაქტიკული კუთხით ლაბები. ეს სირთულეები იყო უფრო ჩემთვის, რომ მაგალითად რა ტიპის მოწყობილობები იყო, იმის თუნდაც მოძებნა, როგორ მუშაობს, რანაირად და ანუ ასე შემდეგ. ამ ლაბებმაც რა თქმა უნდა, მაგის საშუალებაც მომცა, რომ ძალიან ბევრი სისუსტეები მეპოვნა და მესწავლა და კიდე პლუს, რა თქმა უნდა, დღესდღეობით მე თვითონაც ვითარდები ამ სისუსტეების კიდე მაღალ ლეველზე ავდები. დღეს უკვე დასაქმებულად მონაცემთა დაცვის გუნდის კომპანიაში DBT-ში კიბერუსაფრთხოების სპეციალისტად და ამჟამად ვტესტავ საიტებს. საიტებზე ვეძებ სისუსტეებს, სხვადასხვა მოწყვლადობებს, რა თქმა უნდა, და ვცდილობ, რომ ანუ კომპანია უფრო გახვალდო დაცული. 4 თვეა დასაქმებული ვარ DBT-ს კომპანიაში. რა თქმა უნდა, დღითი დღე ვითარდები, იმიტომ რომ ყოველდღიურად ვაწყდებ სირთულეებსაც და ეს საშუალებას მაძლევს, რომ კიდევ უფრო გავიზარდო კარიერულად. დღესდღეობით უკვე იმდენად განვითარებული არის ეს ტექნოლოგიები, ყველგან გამოიყენება და არსებობს იმის რისკებიც, რომ შეიძლება გაჟონოს კონფიდენციალურმა ინფორმაციამ და ამიტომ დღესდღეობით კიბერუსაფრთხოების სპეციალისტს ძალიან დიდი როლი უკავია ტექში. კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, რა თქმა უნდა, ვაპირებ განვითარებას, რა თქმა უნდა, ვუყურებ საერთაშორისო სტანდარტებსაც, თუნდაც ავიღოთ რა სისუსტეები შემოდის, ახალი შეტევის ვექტორები და ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში მინდა განვითარდე ისე, რომ დავსაქმდებ მსოფლიოში ერთ-ერთ წამყვან კომპანიაში.